საზოგადოების წყობას საძირკველი შერყევიაო და აღსასრული მოახლოებიაო. ილია ჭავჭავაძე. ის მშვენიერი მოსაუბრე იყო. თუმცა ბევრ ხალხში ლაპარაკი არ უყვარდა და უპირატესობას მხოლოდ მახლობელ წრეს აძლევდა. მის ოჯახში იკრიბებოდნენ მწერლები, მსახიობები და საზოგადო მოღვაწეები. იყო ხელმორჭინე, მაგრამ არაფრად მიაჩნდა ასობით და ათასობით ფულის წაღება ბანკოში. 80-იანი წლების დამდეგს თითქმის ყოველ საღამოს თამაშობდა. სამუშაო მაგიდასთან კედელზე ეკიდა ერეკლესა და გორგასლის სურათები. შავი წვერი და შუაზე გაყოფილი, მხრებამდე ჩამოშვებული გრძელი თმა ჰქონდა. ფიზიკურად ისეთი იყო, როგორც გრიგოლ ორბელიანმა თაობათა ბრძოლის დროს უწოდა. ბურთივით მრგვალი ლიბერალი. დედა თავგამოდებული ბრძანდებით და იბრძვით ჩვენი საყვარელი დედაენისათვის, რომელსაც თქვენს უნებურად და შეუგნებლად თქვენვე ფიზიკებ ჰკოდავთ და ამახინჯებთ და ზნეობრივად ხვნით და უძლურებთ. ასეთი წერილი გამოქვეყნდა ილია ჭავჭავაძის მისამართით ჟურნალ „ცისკარში“ მაშინ, როდესაც პეტერბურგიდან საქართველოში იგი სულ ახალი ჩამოსული იყო. კრიტიკის საფუძვლად ილიას მიერ ქართული ენის რეფორმის აუცილებლობაზე გამოქვეყნებული სტატიები იქცა. ჟურნალი ახალგაზრდა მწერალს ქართულის მიმართ უპატივცემულობაში ადანაშაულებდა. ამ თემაზე გამართულმა პოლემიკამ მე-19 საუკუნის 60-იანი წლებიდან ილია ჭავჭავაძე პოპულარულ ადამიანად აქცია. როგორც საერო ისე სულიერი მამა ერისა, მოვლენილი რაღაცა ღვთიური ნიჭით, ეს იყო ილია ჭავჭავაძე. ეს არ იყო შემთხვევით, ეს მან დაიმსახურა. მაგრამ მოთხოვნილება, აი როგორც ჩვენი პატრიარქი ბრძანებს, როგორც ჩანს ხალხს უკვე ჰქონდა, რომ გაჩენილიყო აი ასეთი ადამიანი, ასეთი გმირი. ახლა დანარჩენი ილიას მთელი ცხოვრება თქვენ იცით, მთელი მისი შემოქმედებით, მთელი მისი ნაწერებით, მთელი მისი პრაქტიკული მოღვაწეობით. ბატონებო, მისთვის არსებობს ცხოვრების ერთი პრინციპი. აი არის ხოლმე რომ ადამიანს აქვს ან 2 ან 3 ან 4, ის ამბობდა ერთი. ეს არის ერი. ერის ინტერესები. მისი ნაბიჯი, მისი შეფასება, მისი ლექსი თუ მოთხრობა თუ რომა, ყველაფერი ერთ წერტილში ურტყამს. და ასეთი გამოთქმა ჰქონდა, ეს ცნობილი გამოთქმა გადააკეთა: ყველა გზა რომშია მისასვლელი ხომ? ყველა ჩვენი გზა საქართველოს ეროვნული თავისუფლებისაკენ უნდა მიდიოდეს. ყველაფერი უნდა დაემორჩილოს ამას. 1864 წლიდან საქართველოში ბატონყმობის გაუქმების შემდეგ ქართული თავადაზნაურობა მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა. სომხურმა სავაჭრო პლანმა მთელი ეკონომიკური ბერკეტები ხელში ჩაიგდო. ქართველობამ ახალ რეალობას ალღოვერა უღო. ბოჰემურ ცხოვრებას მიცემული დიდებულები თავის მამულებს ვაჭართა გირაოში ტოვებდნენ და აღებულ თანხას უზრუნველად ხარჯავდნენ. ასეთმა საქციელმა მთელი გვარების გაკოტრება გამოიწვია. ზუსტად ამ დროს დიმიტრი ყიფიანის ინიციატივით იწყება მოძრაობა საადგილმამულო ბანკის დაარსებისათვის, რომლის ერთ-ერთი სულისჩამდგმელი ილია ჭავჭავაძე იყო. ბანკის თავმჯდომარედ თავადი ჭავჭავაძე აირჩიეს. უკომპრომისო და პრინციპული ხელმძღვანელის პოლიტიკას მრავალ ადამიანთა სერიოზული უსიამოვნება მოჰყვა. მთავარი დავა მიმდინარეობდა იმაზე, თუ საერთ მიმართულიყო თანხები. ილია იშვიათი სიჯიუტი ცდილობდა დაეცვა საკუთარი პოზიცია. იგი მიიჩნევდა, რომ ბანკს სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის უნდა გაეცა კრედიტები და მძიმე მდგომარეობაში ჩავარდნილი თავადაზნაურობა ეხსნა. მისი მთავარი მოწინააღმდეგები ნიკო ნიკოლაძე და ივანე მაჩაბელი გახდნენ. მოწინააღმდეგე ჯგუფში აღმოჩნდა აგაგი წერეთელიც. საზოგადოება ორ ნაწილად გაიყო. ბანკის სხდომები ხშირად 24 საათიანი რეჟიმით მიდიოდა. ორატორები ტრიბუნაზე ერთმანეთს ცვლიდნენ. მოგონებებში ჭავჭავაძეს ასე ახასიათებდნენ: ილიას ხმა ძლიერი ჰქონდა, ლოგიკის ძალა უნაკლო, დაუნდობარი, რკინისებური. მოპირდაპირე სუსტ ალაგებს ფოლადის მარწუხივი დასწრებოდა და გლეჯდა, ათრევდა და მანამდე სტელავდა, სანამ საბოლოოდ არ მოსპობდა. ჭავჭავაძეს რამდენიმეჯერ მოკლითაც დაემუქრნენ. დაპირისპირება ბოლოს ილიასა და ნიკოლაძეს შორის დუელამდეც კი მივიდა. ერთჩვენიერ დღეს ნიკო ნიკოლაძე და ილია ბარიერის ორ მხარეს ვგებიან და დუელში იწვევენ ერთმანეთს, ხო?
უცხოელმა კაცმა იღრიალა იტირა და მუხლებში ჩაუვარდა სეკუნდატებს რა შრებით ორი გენიოსიდან ერთის რომ მოკდეს ხომ საქართველოს ორი კი აღარ ეყოლება ერთი ეყოლებაო და გადაგვარჩინა ხო მაშინ ესე იგი სადამდე მიდიოდა დაძაბულობა და დაპირისპირებულობა სათავო დაზნაურო ბანკის თავმჯდომარედ მუშაობის პერიოდში ილია საქართველოსში ყველაზე პოპულარული ადამიანი ხდება პარალელურად სხვადასხვა დროს ქვეყნდება მისი ნაწარმოებები კაცი ადამიანი, განდეგილი, გლახის ნაამბობი, სარჩობელაზე, ოთარანტყვრივი და სხვები. შემოქმედებაში ძირითადი აქცენტები ეროვნულ და სოციალურ ნიადაგზე არსებულ პრობლემებს ეკეთებოდა. მისი თანამედროვენი ილიას ასე იხსენებდნენ. მუშაობდა 24 საათის განმავლობაში. წერისას ჩაიკედებოდა თავის ოთახში და კვირაობით აღარ გამოდიოდა. მაგრამ გაათავებდა მუშაობას და კვირაობით საქმეს აღარ უბრუნდებოდა. სამოწმებოდა მხარდაზოზე და მიეცებოდა განცხრომას. თუ ამ დროს ვინმე მოვიდოდა საქმეზე, ახლოს არავის მიეკარებდა. სალაზღანდარავად მოსულ სტუმარსკი დიდი სიამოვნებით გაუმასპინძლდებოდა. მიუჯდებოდა ნაც და კამათლების შახაჩოხში ყველაფერი დაავესხლებოდა. 1884 წელს მეფის ხელისუფლებამ ილია ჭავჭავაძეს ჩუმი მეთვალყურეობა დაუწესა, რომელიც 1900-მდე გაგრძელდა. მეფის ოხრანკას აგენტმა დეგაევმა ილიას შესახებ სხვადასხვა ცნობები მიაწოდა. ილიას აბრალებს, რომ ყველაზე დიდი კაცი საქართველოში არის ილია ჭავჭავაძე. რომ ის სარგებლობს როგორც დიდი პოეტი, როგორც ბანკის უფროსი, როგორც ვასანა, როგორც დიდი მოვაზე პოლიტიკური, განსაკუთრებით ახალგაზრდა. გაბატონებულია ის. ამიტომ რასაც ის ამბობს, ამას აკეთებენ ქართველები. რა ჩაუწერა ბრალდებად ამ დეგაევმა. ილია ჭავჭავაძე არის საქართველოს ავტონომიის მომხრე თბილისში პარლამენტით არჩეული პარლამენტი. აი ეს ორი დიდი ბრალდება წაუყენა. ამიტომ ქართულების შემთხვევაში, ესე იგი, ოხრანკამ უნდა იცოდეს მისი ყველა ნაბიჯი. ბანკის დაარსებას ქართულთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების შექმნა მოხდა. მისი სულისჩამდგმელები იყვნენ იაკობ გოგებაშვილი, ნიკო ცხვედაძე, ილია ჭავჭავაძე და დიმიტრი ყიფიანი. თავმჯდომარე დიმიტრი ყიფიანი აირჩიეს. საადგილმამულო ბანკის დახმარებით ქართულ სოფლებში იხსნებოდა სკოლები, სადაც ღარიბ აზნაურთა და გლეხთა შვილები წერა-კითხვის გარდა სოფლის მეურნეობის განვითარების საკითხებს ეუფლებოდნენ. საშუალო ფენისათვის სწავლა-განათლების მიღება უნდა ქცეულიყო ქვეყნის მომავალი განვითარების მთავარი გარანტი. ილია რა იყო 19 საუკუნის 60-იანი წლებიდან 900-იან წლებამდე, ეს მაშინ თელმა საქართველოს მიწოდა. დაწყებული დიდი საქმეებიდან წვილმან პატრიოტულ საქმეებამდე, ეროვნულ საქმეებამდე არაფერი გაკეთებულა საქართველოში 50 წლის მანძილზე, რომ მისი ან უშუალო მეთაური, ან ყოველ შემთხვევაში კონსულტანტი არ ყოფილიყო ილია ჭავჭავაძე. ყველა საზოგადოებრივი ორგანიზაცია, საზოგადოება, რომელსაც ჩაეყრებოდა საფუძველი, მისი მოთავენი ვალდებულად თვლიდნენ ეს ილიასთან შეეთანხმებინათ. აი ზაქარია ჩოდრიშვილიც კი, მუშაკაცი, რომელიც 90-იან წლებში რაღაც პატარა მუშათა ამხანაგობას აარსებს, ისიც კი აუცილებლად თვლის, რომ ილიასთან მივიდეს და კონსულტაციები თხოვოს. 1886 წელს ილიამ დაარსა ახალი ყოველდღიური გაზეთი ივერია, რომელიც მთავარი რედაქტორობაც თვითონვე ეკისრა. თუმცა ივერიის დაარსების შემდეგ ჭავჭავაძემ რამდენიმე წელიწადში მისი რედაქტორობა უკვე სხვებს ჩააბარა. 19 საუკუნის ბოლოს საქართველოში ახალი პერიოდი იწყება. 1892 წელს ფორმდება პირველი მარქსისტული ორგანიზაცია მესამე დასი. ახალგაზრდა თაობა ახალი იდეოლოგიის, სოციალიზმის გადაგებას აქტიურად იწყებს. ეს პერიოდი ემთხვევა ჭავჭავაძის ავადმყოფობას, რომლის გამოც იგი საზოგადოებრივ და პოლიტიკურ მოღვაწეობას ჩამოშორებულია. ამავე პერიოდში სამოღვაწეო ასპარეზზე გამოდიან სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, რომელთაც უკვე სოციალური თანასწორობისათვის ბრძოლის იდეა აიყვანეს პოლიტიკური ძალაუფლების დაპყრობისათვის ბრძოლის იდეამდე, ანუ სოციალური სამართლიანობის იდეის გამოყენებას შეეცადნენ თავიანთი პოლიტიკური მიზნებისათვის.